უნდა დასვამ აი აქ. აი აქ. დასაჯ დონეზე. ანუ სასწრაფო დახმარება, ასე ვთქვათ. აი ხა დააჯენენ. ჩვენ ვართ ჰოსპიტალში. საავადმყოფოში. მე აქ ვარ პირველად. ნახე რო კარგია ზოგადად. რაღაც არის ისე წავედი რომ კარგად არის ითამაშოთ მეგობრებთან. ხო. რა აქ? აზე რა ვარ. მამ ანუ უბრალოდ გასწორებული რა ვიცი, არ ვიცი ანუ რაღაც. ხო ესო ორ დღეში გაულისო ეხლა რა. ხო, სადმე სწავლება ან რაღაც სადღაცა ისინი არის აქ თან ხანძრები არის რა შეიძლება იგი რაღაცა Sí, míralo. ¿Ves que tiene una puerta? Sí. Pero no parece. Ah, ya viene. ვაფშე არა. Ah, sí, pues sí que. Ah, claro, es que hasta que no se cierra no sacan a los pacientes. გაჩუმია. ჯარს არ და იმას არ Si es que son pacientes, vamos a ver. ნუ ყველა საავადმყოფოს აქვს ისა რა თხრმის დასაჯდომი. Pues si hay un paciente, sí. Ostras, ah, se lo va por perrito. მე ის არის რა ტელევიზიის ან მაშინის არ მავუჭ. აი მოვიდნენ სასწრაფო დახმარება. მე თან ყავას მივირთმევ. No, aquí parece que tiene una. წამოყვანილი სხვა ქალაქიდან მოგვიეჭვილი. იქ თუ არ არის რამე მომსახურება და ვერ იმოშებენ ამ ხელა იმაზე ეგრე გააქანებენ მადრიდში. შეიძლება. აა როდის ჩამოიყვანენ მას იქიდან აქ ანდალუსიიდან მაგალითად იმაში რა ქვია მადრიდში მარშრუტით. ნახე რა სწრაფად მუშაობენ როგორც იმაში სერიალებში ამერიკულებში დროს ღარბიან. ნეტა კაც არ ეჩქარება. აი განვითარებული ქვეყნები. აბა. ჩემთან ნუ ავიხედე და პოლიციას თხოვენ, ანუ ჯარს თხოვენ, რომ გამოიღონ. ჩვენას არ ყავს. რო გავიგონე რომ ყვითელი მოდიოდა დავინახე, ეგრე ვერ მივხვდი რომ ეს არის სასწრაფო დახმარების და ლუკას მივაგდე ტელეფონი. ნუ ეგეთ საგანგებო სიტუაცია. ლუკას მივაგდე ტელეფონი. ნუ ეგეთ საგანგებო სიტუაციების დასაჯდომად. გერმანიის დროშა რატო? მართლა? ე, უკან. უი ხო. Ellos son alemanes, chicas. No, no. ¿Por qué tiene Alemán es el helicóptero. Ah. Pero imaginamos que ellos no, porque suma 1, 1, 2, eso es Comunidad de Madrid, tiene la banderita ahí. Ah, ah, sí, de verdad. Pero mira cuánta gente para una persona, ¿eh? Claro. 1, 2, 3 4, 5, 6, 7 8, 9. 6 médicos, 3 enfermeros del helicóptero, el piloto. შემოიყვანეს. El helicóptero también tiene enfermeros. სათამაშო ოთახი ესპანეთის ჰოსპიტალში. რო ბავშვები გაერთვან. ტელევიზორი, ფეხბურთის სათამაშო. მაგრამ ჩემი შვილიც აჩვენებს თავის მეგობრებს. მაგას არაფერი ეტყობა ცუდად ყოფნის, მაგრამ მაინც. მერე გეტყვით რატომაც მოვხვდით აქ. ნუ ესეთი ძალიან სასიამოვნო გარემოა, ეს ჩასართავია. ახლა მე დას ვთხოვთ, რომ ჩაგვირთოს, არ ვიცი როგორ ირთვება, სავარაუდოდ. თანხა არ ვიცი საჭიროა თუ არა, იმიტომ რომ არა აქვს. გადასახდელი მონეტის ჩასაგდები. აი ესე არის მითითება, რომ შეუძლიათ ითამაშონ 10-დან 2-მდე და 5-დან 8-მდე ბავშვებს. გაერთონ. ძალიან კარგი სასიამოვნო ოთახია. მზიანი, სუფთა, წკრიალა და ყველა ასაკისთვის მორგებული და შეთავსებული. დანარჩენ ამბებსაც გაგიზიარებთ. მოდი ბარემ სხვა ოთახებიც დავითვალიეროთ. კიდევ რისი გამოყენება შეიძლება. აა, მე დავიკარგე აქეთ არა, აქეთ. ძალიან დიდი ჰოსპიტალია. აი ეს არის კაფეტერია, ასე ვთქვათ, სად შეგიძლია ყავა მიირთვა. დილიდან აქა ვარ. <laughs> 8:30-ზე გამოვედი, გემრიელად ყავა დავლიე. ხო.. ჩვენთან შევიდნენ. აა 705 ე. ჩვენი ოთახი რომელია? აქ არის სამზარეულო, ასე ვთქვათ, ჯორჯის გასარეცხი. არის სალფეტკი, არის საშუალებები, ჟელე. ჯორჯის და რაღაცეები რა, მოკლედ. აქ არ ვიცი რა არის სიმართლე რო ვთქვა. შეგიძლია შეინახო რამე რა, სათავსო არის. აქ ნაგვისთვის, აქ მაცივარია. აქ გასათბობი, მიკრონდა, ასე ვთქვათ. აქ ესეთი მშვენიერი ხედია. ძალიან ლამაზია, ოღონდ მართლა. დილას იყო საოცრება. ფოტოები გადავიღე დილას კოფესთან ერთად. ერთი დეტალი კიდევ, აი აქ ჯდება ფრენი სასწრაფო დახმარების რა, ანუ როცა არის გადაუდებელი მდგომარეობა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მიიღონ პაციენტი, რადგან მადრიდი მოგეხსენებათ საკმაოდ დიდი ქალაქია და შესაბამისად მოძრაობაც რთულია, ხო, გადაადგილება. ხო, აი ეს დავინახე აქ, რო ესე ჯდებოდა, მაგრამ მაგ დროს ნამდვილად არ მქონდა დრო, რო გადამეღო. თუ კიდე მოხდა. ღმერთმა არ ქნას კაცო, ყველა კარგად იყოს. ხო, აი ეს ჩვენი მოსასვენებელი კაფეტერია. აქ შეგიძლია შეიძინო, სხვათა შორის არ ღირს ძვირი პროდუქტები. აი მაგალითად, მოდი ვნახოთ, რა ვნახოთ, აი ეს მიყვარს მე, ეს მე-20 ავკრიბე ხა და გაჩვენებთ ფასს. ანუ ის რო ხო, აი 2 და 10. ის რომ ეს ტკბილი შოკოლადის ისინი არის, რა ქვია მაგას, როგორც ბურთულები, ნუ რა ვიცი, ორცხობილები. ხა როგორც საავადმყოფოს მომსახურეობა არ არის ძალიან დიდი განსხვავება ფასებში. ხო, ეხლა ეგ არ მინდა, არ ვყიდულობ. აქ ყავაც ასევე, როგორი გინდა ცხელი გინდა შაქრიანი. მოდი მაგის ფასებიც შევხედოთ. აი მაგალითად ესპრესო 80 ცენტი ღირს, კორტადო არის, ანუ მოკლე ყავა კი არა, ცოტა, ანუ ბევრად უფრო ძლიერი კაპუჩინო 80 ცენტი და ნუ ასე შემდეგ. უი, აქ რა. დესკაფეინადო არ მიყვარს, ანუ არის ყველანაირი არჩევანი. ეხლა წეღან რო გაჩნდა ეკრანზე, ანუ უკოფეინო კაფე, იმითი, ესეც ესპრესო, აქ უკვე შეიცვალა ფასები, შეიძლება ესენი უკოფეინოა. და შემდეგ თუ გინდა მიუთითებ ბარათს, თუ გინდა იმას და ესე შეიძენ. არის ასევე ბავშვებისთვისაც შოკოლადიანი თუ რა ვიცი რაღაცა ეს შოკოლადის მიქსი რაღაცა რძით და რაღაცა და არც ესენი არ არის ძალიან ძვირი, ხო ეს რძე არის მხოლოდ თე, ჩაი ლიმნით მაგალითად გამიქრა 60 ცენტი. და ესე ჩამოგისხავს, აუ მერე გავაკეთებ მაგას ეხლა ნამდვილად არ მინდა შეძენას, გავაკეთებ თქვენთან ერთად. აქ შემდეგ გადაყარო, ეს დაგრჩება ნაგავი. და ესე ისიამოვნებ შენთვის სუფთა და გემრიელ გარემოში, ჩემო კარგებო. ნუ ეხლა თუ შეიძლება ვუწოდოთ, რომ საავადმყოფო გემრიელი გარემო. შეძლების დაგვარად არის შექმნილი მსგავსი პაციენტებისთვის. აუცილებლად აგათავალიერებინებთ ჩვენს ოთახსაც, ჩვენს პალატას. ბოდროებით. Your smile lit up like a sunrise glow. Touch so soft where the seasons flow. We met where the stars take their flight. Every moment with you feels just right. Whisper your name in the rush of the breeze. Love like an ocean rippling with ease. Heartbeats sink into this melody. You and I forever, wild and free. Hands collide like waves on the shore. რაღაცა ისე არის კამერა. აჰა. შემო თავის რაღაცა. ხო იყო. რაღაცა შემოდის. Puerta delantera cerrando. ამოვიდით. შევიდეთ ეხლა შიგნით. მოიცა. ჰოსპიტალი როგორც ასეთი. რაღაცა კარგად ისვენებთ თქვენ აქ. ჰა? ამას არაფერი ეტყობა ცუდად ყოფნის. აგერ ეს სავარძელი იშლება. მშვენიერი. არ გადის ეხლა. გუშინ მე აქ მეძინა. საერთოდ. ნუ კვებაზე ეგ ცალკე იმედებს დავამატებ. ნუ ესეთი ოთახია. საუზმეც მოგვიტანეს. დავნახოთ რა არის. სტუმრებიც გვესტუმრნენ და ფეხბურთს უყურებენ. აჰა. საავადმყოფოა იშვიათი. გიო, მოდი ნახოთ აბა რა მოგიტანეს საჭმელი. კი, აი ესეთი მშვენიერი ჩახროხბილია თუ ჩაშუშული ხორცის და სალათა. პურთან ერთად და იოგურტთან. დაბრძანე და მიირთვი გენცვები. აი ეხლა გადმოწიე უკან. ესეთი სახლში ვინ და კაი საკატაო არის. აჰა. აჰა. ესეთი აბაზანა აქვს. თავისი საშხაპე აქვს. შენ ისა წამოიყენ შენთვის ჩანგალი. ჩანგალი? ჩანგალი არ არის მანდ. ეს არის, მაგრამ შენ წამოიყენ. მრავალ. აჰა. პირველად მოხდა, რომ ჩემმა შვილმა ერთი საჭმელი ჭამა. ძალიან მიხარია. როგორც ჩანს, კლინიკაში ყველაზე გემრიელს ამზადებენ. დილის საუზმე. პური, კარაქი, პოვიდლო და აქ კოლაკაოა. თბილი კაკაო. გიორგი კალაძე. რამდენია ლუკა? გაჩერდი. 1.90. რატო იღებ რა? მიდი გაზომი. მე ბოლომდე მე. მას სად ადებ ბიჭო, მაღლა უნდა აწიო. დადი, დადი თავი. ეს თავს ამთავრებს იქ, თავის გააყოლე. დედა, მოდი აქ. თავს აგერ ხედავ მე. მოდი აქ. აი აქ. ხო, კაია, კაია. კაი, გამოდი. ოი, გეგონა. რამდენია? გადი, გადი. 60, 70, 80. მე და 80 შენ? 85. მოდი დადექი შენ ეხა. ლუკა დადექი. გააჩერე თავი. გადი, გადი. 15, 15. 8, 15. 15, 14, რა. ნუ გაიზრდებით კიდე, არაა პრობლემა. მე.